საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის პოსტზე პრეტენზიას უკვე 80-მდე ადამიანი აცხადებს. მაუწყებელში ამბობენ, რომ კანდიდატების შერჩევის დროს მთავარი კრიტერიუმი მართვის უნარს მიენიჭება, თუმცა აპლიკანტების ნაწილი მსგავს კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებს. განცხადებების ნაწილი გასართობი ხასიათის ტექსტებსა და ფოტოებს შეიცავს, არსებობს თუ არა რაიმე სახის შეზღუდვა რეზიუმების საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდზე ატვირთვის პროცესში და არის თუ არა აპლიკანტებს შორის მაუწყებლის დირექტორის თანამდებობის რეალური კანდიდატი. თამარ ტომარაძე მოგიყვებათ. თამას წიქარიშვილი სპეციალობით ჰიდროინჟინერი, ფიზიკური აღზრდის პედაგოგი და იოგას ინსტრუქტორია. მედია საშუალებებში მუშაობის გამოცდილება არ აქვს, თუმცა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის თანამდებობაზე გამოცხადებულ კონკურსში მაინც მონაწილეობს. ფიქრობს, რომ გამარჯვების შემთხვევაში შეეცდება საზოგადოებრივი მაუწყებელი საზოგადოების ტელევიზია გახდეს. მე მაჩვენა, რომ ხალხთან აუცილებელია საჭირო აუცილებელი მეტი მუშაობა და არა მარტო ის უბრალოდ ტელევიზია მართო და ტელევიზიაზე ხელმძღვანელო საჭიროა, რომ ტელევიზია ჩადგეს შუარედული რგოლი გახდეს ხალხსა და მთავრობა შორის. მაუწყებლის გენერალური დირექტორობა სურს 22 წლის თამარ კაკაბაძესაც. თამარი ამბობს, რომ კონკურსში მონაწილეობის მიღება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც მაუწყებლის ვებგვერდზე ატვირთული სახალისო ხასიათის რეზიუმეები ნახა. რაც არასერიოზული გახდა თავად კონკურსი და ვიცი რომ ძალიან ბევრი მონაწილე არასერიოზულად უყურებს თვითონ ამ პროცესს. მათ შორის შენს. დიდი სერიოზულობით მეც არ უყურებ, იმიტომ რომ არ მაქვს დიდი მოლოდინი რომ ამით რეალურად რამე შეიცვლება, მაგრამ სურვილი მაქვს რომ შეიცვალოს. საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდზე არაფორმალური ხასიათის ტექსტითა და სახალისო ფოტოებით გაფორმებული რამდენიმე რეზიუმია განთავსებული. ქრონიკა დღეს მათ ავტორებთან დაკავშირებას შეეცადა, თუმცა აპლიკაციებში დაწერილი ნომრები ქვეყანაში არ ფიქსირდება. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ ტელევიზიაში უცენზურო სიტყვებით დაწერილი რამდენიმე რეზიუმე შევიდა, თუმცა ისინი საიტზე არ განთავსდა. გახელაძე განმარტავს, რომ სწორედ უცენზურო სიტყვებია ერთად ერთი ცენზი აპლიკაციების ვებგვერდზე განთავსების დროს. ავტობიოგრაფიების მიღება ხდება ელექტრონული ფორმით და მისი ატვირთვა საიტზე. ერთადერთი შემზღუდავი არის ეს ბუნებრივია და მე მგონი არა ყველა სწორად გაიგებს, რომ არ აიტვირთება მხოლოდ ისივები, რომელშიც არის გამოყენებული უცენზურო ლექსიკა. არსებობს თუ არა კონკურსანტებს შორის ისეთი, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის სიმპათიას დაიმსახურებს. იანთაძე მიიჩნევს, რომ მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს საკუთარი რჩეული სავარაუდოდ უკვეყავს და ბორდი არჩევანს საზღვარგარეთ მცხოვრებ აპლიკანტზე გააკეთებს. ეს უნდა იყოს მართვის გამოცდილების მქონე, მედია ორგანიზაციაში მუშაობის გამოცდილების მქონე და როგორც ბატონმა ამბობდა, ძალიან მნიშვნელოვანი მესამე კრიტერიუმი ენების ცოდნა. და ახლა თქვენ გადახედეთ კანდიდატების სიას და ნახავთ ვინ არის ისეთი კანდიდატი. ამერიკაში მცხოვრები ღირსიაში უკვე ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ეს იყოს? ყოველ შემთხვევაში მე მგონია, რომ ეს იქნება ადამიანი, რომელიც ჩამოვა უცხოეთიდან. ასეთი გამოცდილების მქონე კონკურსანტებს შორის კი ლევან ღირსიაშვილია. ის გაზეთი 24 საათის ყოფილი რედაქტორია. 2009 წლიდან კი ამერიკაში სამოუწყებლო კომპანია ამერიკის ხმის წამყვანი და კორესპონდენტია. ეროვნებზე მსჯელობენ ექსპერტები და რა კუთხით განიხილავენ ჩემს კანდიდატურას, ვერც იმას ვერ გეტყვით, გავიმარჯვებ თუ არა. ეს დამოკიდებული იქნება ბორდზე და სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილებაზე, რა თქმა უნდა. საზოგადოებრივ მაუწყებელში ავტობიოგრაფიების გაგზავნა ხვალ საღამოს 6 საათზე შეწყდება. ამის შემდეგ ტელევიზიის ბორდის წევრები აპლიკანტებთან გასაუბრებას დაიწყებენ. მისი ტრანსლირება კი მაუწყებლის ვებგვერდზე პირდაპირ ეთერში მოხდება. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის დასახელების ვადა სამეთვალყურეო საბჭოს 14 იანვარს ეწურება.